მინიმალისტური, თუმცა ამავდროულად დამაინტრიგებელი ბრენდი Random Wear უკვე დღეიდან რიყის პარკში მდებარე Bridge Hostel-შია წარმოდგენილი. სივრცე სულ ცოტა ხანში უნდა გაიხსნას, თუმცა მანამდე მე თქვენთან ერთად ვნახავ თუ რა გამორჩეულ ამბავს გვიმზადებს ბრენდი Random Wear. Brandis Konzeptis, das Siachlebische Sache, Puprovzlat, Brandmanagerin, Data Alexevi, Quetrois, da Modi Data, Quad Perol Rixi, Rugori Kollektionis, Armut Genili, Ramdena Daris, Kamurceuli, da Achalsiv Cesar Rogutra. Micharia, Irol Rixiro, Random Wears Achali Showroomi, Dam Tavari Showroomi, Gaixna, Bridge Hostel Shirom, Elis Debareos, Schwidobis Hedis Quesh, da ist es Zalian Lamas Lok Asiazet Armut Gina, Trani, Zolida, Achali Kollektia. Ramit, Konkretulat, Iderag. Interesse, Shagulia, Mitrada, Shagulia, Dautolot, Oloperina, Gonero Zanbury, Ramemokiteba, Dauka, Hedauro, Rendoveris, Dalia Lamazi, Pijagi Gatsuya. Amero Gortsuitsi, Konisamasi, Piro Rixi, Kamurcheva, Imitra, Marisa, is called Raul Punctur, Shagulia, Zogirti Madgan, Chauts, Trogurt Zapulchi, as a movie got some tar sheets, Damastan Nertad, Apatara Ditale began Sakutrebul Hips Sense, Modiam, Oloprisha Sahab Guitari, Raris, Prindis Priority, Piro Rixi. Brand ist die Priorität, die ist schon nicht. Mama Katzabis Twist, Kalebis Twist, Unisex, Richard Samose, Tam Tauri Mimartuleva, Minimalism, Romelis Mindat Gops, Katawis, Tel Creative Groups, Katawisabuli, Sisl, Shias Mimartuleva Radgan, Training Tauri, Missia, Rotadavits, Got Prenza Mushaoba, Iko, Training Gemunebis, Tana Parto, Bairtmanetschi. Detalebze, Meshemizle, Dagatwalia, Binot, Ola Peri, da Detalebigas, as Ross, Titon, Trenny Brandis, Nishasta, Titon Mahasia Tablaps. I Margaritat, Italian Bumsons, Rosa, Trust as a Swazo, David, Holot, his relapse. Ertisha had Italian Italian minimalist story. Shawi Berangi, oversized. Da hatte ich absolut rot his relaps. Anu es chem tu sari detali. Wins erkoiwa tendenzepsi da wins aris minimalismis moqvarule, pikrop martiva dikneba identifizirebadi. Chveni ragats nishnulebi, chveni ragats gakzavnilebi, romelsets mushaobt ra momkhmarebels zalian sorad miwaçadot da ragats es mesijebi gavugzavnat. Ziritat chemtkhovashi da mgoni ara ziritatshi qvela matganshi aris vtkat didi zomis Silhouette, Ratom, Marisa, Set Quat, Warsambot, Gamuanil Silhouette, Ebze, Tritrom, Upromit Adukteba, Nebismir Adamias, Ratom, Miret, Set Gadat, Elabarum, Holt, Quad Oversize, Opelia. Training Tauri, Training Sahalia, and Anusham Tauitoba. Romel Tassi, the Bachem, Zri Taui Supleba Stanets. Taui Supaliari, Training Steel, Training Ogret, with Steel Rasat Kenu, or Tam Samosche, Da Amisda Mihedwit, Picroptra, Chinese Assassin, was absolute Rot House Supalunda, was absolute Rot Comfort only. Arunda got to have the Srotagats, Arunda Gik me the Simis discomfort from Rotta Shan Satras, Tundats, Olevazia, Tundats Kusha, Kuchashi, Gahwal, and Shagat to have San. Ram de German Schicht oder Look Argat Gamma Ikora, der Trend Assets Process hat Childeba. Mindavt kvaram brandi Random Wear is albat pirveli da qvelaze metad ese tvkat gansakutrebuli upiratesoba soret misi zomebi da siluetebi aris imtom rom rotsa aritsi tvkat ra chaitsa shignit ubralot zalyan martivma isor chaitsam shemoitsovda mzatkhar garet gasasvrelat shen uke chven klubshi khar chemvi azrit imtom tavari misi arats aris chveni shen uke magas mikhvdi zomastan dakavshirebit ro eseti tavisufali dgomis tansatsmeli Asorabs. Ho, kida minami gitkharo, es namdulad aris sheliferi. Da chemi azit zalyan gikhteba da mgonia ro imashit zalyan komfortulo da modulad ibznob taws.
როგორც უკვე ახსენე, ჩვენ დეტალებს ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ და შე რა ლაბადაც გაცვია. Მინდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის განსაკუთრებული და ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი დეტალი აქ და ვფიქრობ, რომ რაღაცა ჩემთვის ეს არის ჩვენი ბრენდის ინოვაცია, როცა ჩანთა თვითონ მიმაგრებულია პალტოზე. Და არის ძალიან კომფორტული, ანუ როცა მოძრაობ ჩვენი პალტოთი, ზამთარში თუ შემოდგომა თუ გაზაფხულს, დიდი ჯიპე აქვს მოკლედ ჩანთისა ის და მომწონს ძალიან ვიზუალურადაც და პრაქტიკულობის მხრივაც. ამავდროულად არის ხოლმე რაღაც ლოკაციები, სადაც თქვათ ჩანთა დისკომფორტს გვექნის, ესე ცალკე როცა გვაქვს. ეს მართლა ძალიან კომფორტულია, არ გვიწევს იმაზე ფიქრი, თუ სად შეიძლება ჩანთა შევინახოთ და ის ყველაზე მნიშვნელოვანი ნივთები სულ ჩვენთან ერთად არის. ძალიან მომწონს ზუსტად მომხმარებლის. ეს ძალიან კარგი ფიდბექი, რეალურად ფიდბექი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, თითოეული მომხმარებლის აზრი ძალიან მნიშვნელოვანია აბსოლუტურად ყველა საკითხში. მახსენდება, როდესაც ჩვენ გავაკეთეთ ჩვენი პირველი კოლექცია, მომხმარებელმა საერთოდ არ იცოდა რა ელოდებოდა. ანუ აისბერგს ხო აქვს რაღაც ორი მხარე, ქვედა ნაწილის, ნუ ეს ქვედა ნაწილი საიდუმლოდ ჰქონდა შენახული და ნებისმიერ ჩვენ ლუქსზე, ნებისმიერ ჩვენ სამოსზე, თვითონ ლეიბლში უნივერსალური, მათთვის მომხმარებლისთვის განკუთვნილი ფრაზები იყო, თვითონ ამობეჭდილი და ძალიან კარგი რეაქცია გამოიწვია, ამიტომ რომ არც Facebook-ზე, არც Instagram-ზე ჩვენ არ გქონია ეს მითითებული და შემდეგ უკვე მომხმარებელი წერდა, რომ მე ეს თქვენთან ვიპოვე. და ანუ ჩვენ მომხმარებლისთვის მნიშვნელოვანია ეს დეტალები, ის ფილოსოფია რეალურად, რომელსაც ჩვენ ეს თანამედროვე თავისუფლად და უშუალოდ კომუნიკაციით ვთავაზობთ. მულტიფუნქციონურობა არის მთავარი პრიორიტეტი ჩვენთვის, რომ ვიყო ძალიან, ვიგრძნოთ ძალიან კომფორტულად თავი და ვიყო ძალიან თავისუფლები. აი მაგალითად, შეგვიძლია ვნახოთ ეს ერანგი, რომელიც არის unisex-ზე. არ ვიცი როგორც მე ვიქს, მაგალითად, ძალიან მომეწონებოდა. აი ზუსტად ამ შარვალზე რო შემომეცვა, ეხა არ შემოგვიცვამ. მაგრამ წარმომიდგენია ეს გოგოზე, როდესაც სეზონური არ არის, მაგრამ როდესაც მიდის სანაპიროზე და აცვა ნამდვილად სიამოვნებით შემოვიცვამდი მე. თანხმა. სულ ცოტა ხანში უნდა მოვიდეს აქ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელთან ერთადაც ვიზეიმებთ ამ ახალი სივრცის გახსნას, სადაც სწორედ თქვენი ბრენდი არის წარმოდგენილი. საინტერესო არის, მათ შორის თუ იქნებიან თქვენი მომხმარებლები და რას ფიქრობენ ბრენდზე. ძალიან სწორი და ძალიან საინტერესო შეკითხვა. რა თქმა უნდა, ჩემს ძალიან ბევრ მეგობართან და ჩვენს ძალიან კარგ ნაცნობთან ერთად იქნებიან ჩვენი მომხმარებლებიც, რომლებიც შეაფასებენ უკვე ახალ შოურუმს და მთავარ შოურუმს, რომელიც მშვიდობის ხიდის ქვეშ მდებარეობს. თითქოს რო შეხედავ ფერებში, მაინც შავი ფერი ჭარბობს და გონია, რომ ერთნაირი სილუეტები არის და ერთნაირი შეხედულების, თუმცა აქვს პატარ-პატარა დეტალები, რაც გამორჩეულს და განსაკუთრებულს ხდის. ეს კიმონო არ, ეს პერანგი არ შემილია არ აღნიშნა. თავისუფალი სტილის პერანგია ხის ღილებით, რომელსაც აქვს კიმონო სტილში გადაწყვეტილი სახელო. აი ზუსტად ეს არის ის მიმართულება, ზუსტად ეს აღტაცება მომხმარებლისგან, რომ მოდის და რეალურად ერთფეროვანი რა თქმა უნდა არ არის, ეხა თუ თქვენ კარგად შეხედავთ, მაგრამ როცა მოდის ტანსაცმელთან, ანუ ძალიან ბევრ სხვადასხვა მოდელს, სხვადასხვა დეტალით აწყდება და ძალიან მოწონთ ხოლმე ეს მიმართულება და მე კიდე ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი ინტერესით ათვალიერებდი ბრენდის Random Wear 3-ს. მოდი გითხარი, ხარ თუ არა მომხმარებელი და თუ ხარ, რა მოგწონს ყველაზე მეტად? მოგესალმებით. ვარ მომხმარებელი, იმიტომ რომ თავისუფლებას პოულობ მასში. ზოგადად, ანუ 3-ი ჩემთვის, ალბათ ბევრისთვის არის განსაზღვრავს იმას, თუ ვინ ხარ შენ. მე პირადად ალბათ ყველა მიცნობს, რომ ვარ აი ეს. ხო? მაგრამ ეს არის რაღაცა უფრო აკადემიური სტილი, რომელიც მე ძალიან მიყვარს. მაგრამ არის ხანდახან მომენტები, როდესაც აი სხვა მუსიკას ვუსმენ, სხვა განწყობაზე ვარ,
და მე ზაფხულში აღმოაჩინეს ფოტოშორის რენდომი და იმის მე დავიწყე უკვე აი ქუჩაში თავისუფლაციარული და ხო მე მეგონა რომ არავინ მომაქცევდა ყურადღებას და იდეაში მაგიტომაც გადავწყვიტე რომ მაგრამ არ აღმოჩნდა ეგრე პირიქით უფრო მეტმა მომაქცია ყურადღება და ინსტაგრამზეც საკმაოდ დიდი აქტიურობა მოყვა ამ ყველაფერს და აქედან გამომდინარე არამხოლოდ აქედან გამომდინარე ისედაც ანუ თავისუფლება გრძნობში კიდე Georgi, შენი პროფესიიდან გამომდინარე, ალბათ კომფორტი არის უპირველესი, ხო, ვიზუალთან ერთად. მოდი, გითხარი, რამდენად ჯდება შენ სტილში ბრენდი Random Wear? იმდენად ჯდება, რომ ძალიან გამიხარდა მისი გამოჩენა ბაზარზე, იმიტომ რომ არის შემომხედეთ, ძალიან გემრიელი და კომფორტული, იმიტომ რომ აი არჩემსავით მოსული ადამიანებისთვისაც მოიპოვება განსხვავებული ლამაზი ორიგინალური და ესეთი განსაკუთრებული სამოსი შარვალის მოსაცმელის თუ სხვადასხვა რაღაცების სახით. ამიტომ ზამბალეშიკა ძალიან მაგარია და წარმატებებს უსურვებ ასპარეს. ივა, შენი ბლოგები ხშირად გამოირჩევა ხოლმე, ესე ვთქვათ, დიდი კითხულთა რაოდენობით და მოდი გითხარი, რამდენად ხშირად წერ ქართულ დიზაინერებზე და კონკრეტულად ბრენდზე Random Wear? იცი რა არის, ძალიან დიდი პატივია და ძალიან დიდი კომფორტი არის წერო ქართულ დიზაინერებზე, იმიტომ რომ ჩვენ ყავს მართლად დაწყებული ნიუ კამერებიდან, ასე ვთქვათ, ქართველი გურუებით დამთავრებული, რომლებიც ყოველთვის აუცებენ საზოგადოებას სხვადასხვა ასე ვთქვათ, ფინანსური მდგომარეობა, ვისაც აქვს სხვადასხვა და ყოველთვის არის ხელმისაწვდომი. და შესაბამისად ყოველთვის წერ, ყოველთვის ხელს უწყობ როგორც ნიუ კამერ დიზაინერს, ასევე ყოველთვის ვანებივრებთ ჩვენს წარმატებულ დიზაინერებსაც. ხოლო რაც შეეხება Random Wears, ეს არის ბრენდი, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო კონცეფცია, არის mass market-ული და რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს საქართველოს იშვიათად თუ ვიპოვეთ mass market-ულ ბრენდებს და Random Wears მართლაც ის ბრენდი, რომელმაც შეძლო და ნელ-ნელა ცდილობს წარმატებას მიაღწიოს ქართულ და არამხოლოდ ქართულ ბაზარზე.